წყლის სარწყავი საკაჩოებელი სისტემა სარწყავი რომელიც ირწყვება ნაკვეთების ზეთონზე აგრეთვე ჩვეულებრივი მორწყვის მეთოდით. ნახლობელი რუსეთში მუშაობდა, ცხოვრობს და იქიდან აქვს ამინდრის ბაღები და იქ მქონდა ეგეთი სარწყავი სისტემა და იქიდან თავი ძმა იყო ჩამოსული და ძმა მოგვაწოდა იდეა რომ გავაკეთებინა. Алацкат виқидат шигули да гадавацкет гавакетет эс ინტერესიანი არის, უყვარს ტექნიკა, მუშაობა უყვარს შვილო. აბაზაკი ბავშვები არ არიან, აი რო თქვა რომ გაშლილი ბავშვები იყვნენ, რამე არა, მშრომელი ბავშვი, ეგენ მშრომელი. გამუშავეთ აგა ჩვენ მიწასა, შეძლებს და გვარას რაც შეგვიძლია, როგორ შეგვიძლია. უმშევრები არ აფსხედავთ, მაგრამ გაჭირება ყველას აქვს. გაჭირება ვის არ აქვს. მთელი გორის რაიონი და კასპის რაიონი იგუეთამდე ამ ტებიდან ერწყობოდა ხოლმე. ეხლა არავინ არ აკაჩავებს და თანხას არ იხდიან და ბუნებრივი ტბა არის ეგ. მერე მლაშე იყო, გაანეიტრალეს რო შეუშვე სადრე წყალი და ხმარობდნენ სარწყავათა. აქედან გორისკენ შავშებამდე ერწყობოდა, იქითა იგუეთამდე ერწყობოდა ბაღები. იქით ხურვალეთის ერწყობოდა ორწოშანი რუსების ოსების სოფლები. ანუ როგორი აი გუბე რა. აგა ი ტბა რო იყო, ტბა აღარ არის, იმას ტბა აღარ აქვს, აი გუბე. გუბის რო ის სარეულობა რომ მოხდა. საკაჩიმატორები იდგა, დღესაც არავინა ის საკაჩიმატორები სად წავიდა, როგორ წავიდა, ეხლა ვეცი ეს რა ქვია, ადამიანს რო პატრონი არ გიყოლება. როგორაც ვერ იტყვი ხოლმე უპატრონოიო. უპატრონოს ამე წყალი წაიღებს. აი სეზონზე წელს პირველად გავაკეთეთ პირველი საცდელი ის არის ლობიო დავთესეთ ხალხი სტაფილო და პამიდორი და კიტრინა დავთესეთ პირველი. ე ხალხი თოხის მაგვარი არის. მაგრამ ეს უფრო სხვა სტილში აწყობილი არის უფრო. წინბელტი რო ხდება უფრო აფხვიერებს და მე ბალახის ჭრის აცლის. როცა წყალი იყო, ყველა კმაყოფილი იყო. ნარჩენად იყო წყლები და ზოგადად თქვი, რაც ომი იყო 2008 წლიდანაც საერთოდ წყალი აღარ ყოფილა.